Satke vari rats aqs tanamedrove kartul sakhmtsipos sazogadoebas titul chvengans ძალიან ვიფეთქა მან შოკის მომგვრელი არის და გაცნობიერებულია ჩვენ საზოგადოებაში კარგად არისო დღესაც არ არის ეს არის ძალადობა ქალებზე ძალადობა ოჯახში ძალიან ფართო პრობლემა არის ეს არ არის მხოლოდ ქართული პოლიტიკის პრობლემა თუმცა პოლიტიკის პრობლემაც არის ეს არის ჩვენი საზოგადოების პრობლემა ქართული საზოგადოება მიეჩვია იმას, რომ ქალი მაგარია, ხან ფეხზე წამოუდგები, ხან მუხს მოიყრი, ამდროს ქალი ითხოვს, რომ შენთან ერთად, კაცთან ერთად დაჯდეს თანასწორად და ეს არის ჩვეულებრივი ამბავი. Არც შუა საუკუნეების დროინდელი მიდგომები დომინირებს დღეს საქართველოში მამაკაცების მხრიდან ქალებთან მიმართებაში და ქალთა საკმაო ნაწილის მხრიდანაც საკუთარი როლის შეფასებაში. ჩვენთან როგორც ჩანს ასეა, რომ ის ქალია მაგარი, რომელიც ლიდერია და ეს კაცის თანასწორია, იქნება ეს პოლიტიკაში, იქნება ეს მედიაში, საზოგადოებრივ ასპარეზზე, მაგრამ ჩვეულებრივ ნორმალური თითეული ადამიანი, ქალი და კაცი რომ თანასწორია, ეს კარგად გააზრებული არ არის ჩვენს ქვეყანაში. მოკლედ, ქალი არ არის მხევალი 21 საუკუნეში, არც ოჯახში, არც საზოგადოებაში. Მე რესპუბლიკური პარტიის სახელით რამდენიმე დღის წინ ბოდიშიც მოვიხადე იმის გამო, რომ თუკი იმის მიუხედავად, რომ თუკი ქართულ პოლიტიკურ სპექტში ვინმე შეუძლია თქვას, რომ ქალები პარტიაში არ იჩაგრებიან, ეს რესპუბლიკური პარტია, მე ერთადერთი უფროსი მყავს ამ პარტიაში და ისიც ქალია, პარტიის თავმჯდომარე ხატუნა სამნიძე, ერთი მოადგილე მყავს ფრაქციაში და ისიც ქალია, ვინახი დაშელი, პარტიის საერთაშორისო მდივანი და ძალიან ბევრი ქალია რესპუბლიკურ პარტიაში სალიდერო პოზიციაზე მთელი ქვეყნის მასშტაბით. მაგრამ ჩვენ მაინც შემოფარგლული ვიყავით პარტიაში ქალების ხელის არ შეშლით, როგორც მინიმუმ, იმიტომ არც ერთი ჩვენი რესპუბლიკელი ლიდერი ქალი იმიტომ არ არის სალიდერო პოზიციაზე, რომ ის ქალია და ვინმე ამის გამო განსაკუთრებით ხელი შეუწყო. მაგრამ ჩვენთვის ეს ბუნებრივი და ნორმალურია რესპუბლიკურ პარტიაში, თუმცა ეს არ არის საკმარის. მთელ მსოფლიოში, დასავლეთში, ათეული წლებია მიმდინარეობს პროცესი ქალების ხელშეწყობისა საზოგადოებრივ ასპარეზზე, მათ შორის პოლიტიკურ ასპარეზზე წარმოსაჩენად. Მე ვფიქრობ, საქართველოშიც ამ თვალსაჩინით ბევრი რამ გვაქვს გასაკეთებელი და ჩვენ ამისთვის მზად ვართ. Მთავარი არის არა მარტო ის, რომელი კაცი ქილიკით მოეკიდება თუ არ მოეკიდება ამ პრობლემას. ეს ცუდია, რა თქმა უნდა, ისიც არის მთავარი, რომ ქალებმაც უნდა გაიაზრონ უფრო მეტად, უფრო მეტმა, რომ ესინი არ არიან უმცროსი პარტნიორები ოჯახში და უმცროსი პარტნიორები საერთოდ საზოგადოებრივ ურთიერთობებში. ამით მინდოდა დამეწყო, იმიტომ რომ ეს არის უმძიმესი პრობლემა, ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა ქართული სახელმწიფოსი, ქართული საზოგადოების, უბრალოდ ახლა იჩინა მანთავი, როცა სერიული მკვლელობების სახე მიიღო ამან. ფსიქოლოგები ამბობდნენ, როდესაც რამდენიმე მოხდა, რომ შესაძლოა ამას მოყვეს დომინოს პრინციპი და მოკლედ გვაქვს ეს პრობლემები. ჩვენ მზად ვართ პარლამენტშიც ვიმსჯელოთ იმაზე პოლიტიკურად რა ჭირდება პოლიტიკურ სივრცეში ქალების დაცვას. რაც შეეხება პოლიციის ქმედებებს, ნუ როდესაც გაგაფრთხილებენ, განსაკუთრებული კონტროლი უნდა დააწესო. ახლა ეს ანაბანა, იმიტომ რომ ბევრი მსხვერპლი აღმოჩნდა, რომ თურმე მიმართავდა პოლიციას და არ იყო პოლიციის მხრიდან სათანადო რეაგირება. ეს არის
და თითეულას ეს საკითხზე სერიოზული რეაგირება არის საჭირო, გასამკაცრებელია კანონმდებლობა, ეს იურისტების საფიქრალია, სამუშაოა, როდის რა სტადიაზე უნდა აღიძრას საქმე, როდესაც ისინი მიიღებენ ინფორმაცია შემაშფოთებელს, რომ არის ესეთი დევნა და ეს ყველაფერი მოკლედ ერთიან კონტექსში არის მისახედი, თავი არის თავად სკოლიდან მოყოლებული ჩვენი საზოგადოებაში, ეკლესიაშიც, სხვა აღმსარებლობის დაწესებულებებშიც აუცილებელი არის უფრო სერიოზული თანამედროვე გააზრება ქალის და კაცის თანასწორობის. ცოტა ხნის წინ სახალხო დამცველმა გააკეთა განცხადება და უმრავლესობას მოუწოდა, რომ პარლამენტში დაიბადონ ის მინისტრები, ვისაც კონკრეტულად ეხება თავდაპირველად დაწესებული საკითხები. Tu cred că nu am văzut ce pot fi bine, dar am văzut că ar avea scamărtul în cadrul de grupă, dacă vă duc să-ți stau pe tău. Nu am văzut ce pot fi bine. Nu, parlamentul am azi am jelopt, da, ჩვეულებრივ ხდება ხოლმე შეხვედრები და ამ კონკრეტულ საკითხზეც ალბათ იქნება ეს შეხვედრები პარლამენტში აღმასრულებელ ხელისუფლებასთან, ძალოვანი სტრუქტურების ხელმძღვანელებთან, კანონმდებლობასთან დაკავშირებით. Შარშანცულებები შევიდა, წამახალისებელი ცულებები შევიდა ქართულ კანონმდებლობაში, ის პარტიები, ვისაც ყოველ ათეულში განსხვავებული სქესი სამი წარმომადგენელი ყავს სიაში დამატებით იღებენ დაფინანსებას. Მაგრამ ეს არ არის საკმარისი ბუნებრივია, გაცილებით უფრო სერიოზულად არის საკითხი. Alba დადგება დღის ეს წიგში სამჯელოდ და ეს დასათვლელი იქნება. Ძალიან ბევრ ევროპულ ქვეყანაში ძალიან სერიოზული ჯაბაში საკითხია, ზოგან არის, ზოგან არ არის. Კვოტირების საკითხი, ქალთა კვოტირების საკითხი პოლიტიკურ სივრცეში. Ამას რესპუბლიკელი ქალები მაგრები არიან, კვოტით არ არიან მაგრები. Ამ თანამდებობებზე ისინი არიან პარტიაშიც და პარლამენტშიც და საგრებულოებშიც არიან იმითი, რომ არიან უფრო მაგრები, ვიდრე ის კაცები, ვისთანაც კონკურენციაში გამარჯვებულები არიან. Ფარული კენჭისყრით მოგებული აქვთ პარტიაში ეს თავისი ადგილები, ამიტომ ამ ნიშნით არ არიან ისინი წინ წამოწეული. Თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ ალბათ სხვა პარტიებშიც, ну, в любом случае, ჩვენი კარგად ვიცი. Როცა ჩვენ საარჩევნო უბნებში ადამიანებს ნიშნავთ კომისიის წევრებად, სადაც შემთხვევა და კვალიფიკაცია არის საჭირო, ცოდნა საჭირო და ესეთი განსაკუთრებით ოპოზიციური ცხოვრების დროიდან და ბოლო ორი წელიწადია სულ ართან ხელისუფლებაში, ჩვენ დიდი უმრავლესობა ჩვენი კომისიის წევრების ყავს რესპუბლიკელი ქალები. Და ისინი არიან უფრო შემტევნი და ისინი არიან უფრო კვალიფიციურები. Ამიტომ პირობები იმისთვის, რომ ქალები, ვისაც აინტერესებს პოლიტიკა, უფრო მალე წავიდნენ წინ, ეს პირობები შესაძლოა საკანონმდებლო დონეზეც იყოს განსახილველი. Ჩვენ მზად ვართ ამ საკითხების განსახილველად. Მე ხომ რეცეპტები არ მაქვს, რა და როგორ უნდა იყოს. Ამაზე შიდა პარტიული დისკუსიაც მიდის დიდი ხანია და ჩვენ მზად ვართ ეს დისკუსია გარეთ გამოვიტანოთ. სახალხო დამცველმა გააკეთა განცხადება შიდა განსახილველი სამინისტროს არაადეკვატურობასთან დაკავშირებით ამ საკითხთან მიმართებაში და განაცხადა, რომ არ არის სათანადო რეაგირება ამ საკითხთან. Ну, თინახი და შელმა განაცხადა გუშინ და როცა თინა ამბობს, ეს პრაქტიკულად ნიშნავს, ეს ერთი რესპუბლიკელი დეპუტატის აზრი არა, როცა მე ვამბობ, ეს თინა ფრაქციის თავმჯდომარის მოადგილე, ამ ფრაქციის თავმჯდომარე ვარ, როცა დათო უსუფაშვილი ამბობს, თუ ხათუნა სამნიძე ამბობს და კიდე რამდენიმე სხვა რესპუბლიკელი, ეს პრაქტიკულად არის რესპუბლიკური პარტიის პოზიცია, თითეულის მიერ გამოხატული, არც მე არა ვარ კმაყოფილი იმ რეაგირებებით, რაც იყო და ეს უკეთ შეიძლებოდა ამ ამბებზე და ევალებოდა, რომ რეაგირება ყოფილიყო უფრო სწორი, მაგრამ ამასთანავე არ მინდა ტრის ხატი მოძებნო, ვეძებო და ხელი გავიშვირო. Ეს არ არის მხოლოდ პრობლემა. Პრობლემა არ არის მხოლოდ ის,
რომ არ იყო ადეკვატური რეაგირება. Რა თქმა უნდა, რომ ეს ტრაგედია ხდება, ეს იმ ოჯახისთვის უზარმაზარი პრობლემაა, იმ ადამიანის ახლობლებისთვის, ეს რა თქმა უნდა მისახედია, მაგრამ ფართოდ პრობლემა არის მთლიანად ჩვენ საზოგადოებაში, ჩვენ საზრომნებაში. Ეს არის პრობლემა. Სკოლაში, მასწავლებლებშია პრობლემა. Ბევრ რამეშია პრობლემა, ამიტომ ეს არ არის მხოლოდ ქართული პრობლემა. Საქართველოში ძალიან სიამოვნებთ, ის თქმა, რომ აი რუსთაველმა თქვა, ლეკვი ლომისა სწორია ძუ იყოს თუნდა ხვადია და კარგად დააკვირდით. Ყველა ლეკვი კი არ არის ყველა სხვა ლეკვის სწორიო. Ლომის თუ არის, მაშინ არის სწორიო. Თამარი მეფე გახდა, იმიტომ რომ მეფიშვილია და ქალი რო გახდა მეფე, ეს შესაძლებელი ლიდერი ქალები სწორია, ტოლია, ლიდერი კაცების. ეს საქართველოშიც მიღებულია, მაგრამ სანამ ლიდერები გახდებით, მანამდე განსაკუთრებული ხელშეწყობა არ გაქვთ პირიქით. Ამიტომ მე ვამბობ, რომ 21 საუკუნეში არის სხვა რეალობა. Არის რეალობა, როდესაც თანასწორობა უნდა იყოს უზრუნველყოფილი არა მარტო კანონმდებლობით, არამედ ეს უნდა იყოს უზრუნველყოფილი მეწილად ცნობიერებით, საზოგადოებრივი კონსენსუსით და ამ თვალსაზრისით. Ბევრმა ქვეყანამ, ბევრმა ხალხმა მიაღწია წარმატებებს, ჩვენ შეგვიძლია მიაღწია წარმატებებს. Ჩვენ ვართ ევროპული ყაიდის საზოგადოება და ჩვენ არაფერი არ გვიშლის ხელს, ვიცხოვროთ ევროპულად. ხალის პოლიტიკური როლის სახარისებაზე საუბრობთ თქვენ, ხომ არ ფიქრობთ, რომ სხვა სახელმწიფოების ანალოგიურად გამოვლენათ გენდერული ქვეყნის შემოღება რამდენად სწორად მიგაჩნიათ? Მე ვახსენეს, რომ ჩვენ მზად ვართ განვიხილოთ ეს საკითხი. Კარგახანია რესპუბლიკურ პარტიაში ამ თემაზე მიმდინარეობს შიდა პარტიული დისკუსია. პლუსები და მინუსები მას ახლავს. ყველა ქვეყანაში არ არის ეს კვოტები. კვოტები 30% ქალებისთვის არის ბევრ ქვეყანაში. Რამდენად დაკმაყოფილდება პოლიტიკური კლასის ქალების ნაწილი იმითი, რომ 30 იყოს და რატო არა ნახევარი ნახევარზე, ეს საკითხიც არის, მაგრამ არის შესაძლოა ამის ეტაპობრივი დაწყება. Მე მინდა სწორად გამიგოთ. მხოლოდ კვოტა არაფერს კარგს არ მოიტანს, თუ ეს არ არის კონტექსტის შემადგენელი ნაწილი. Თუ პარტიას დაავალდებულებ, რომ შენ თუნდაც 30% უნდა ყავდეს ქალი სიაში, 10-ში ყავდეს 3, 20-ში ყავდეს 6 და თუ ის არ არის მზად, კვალიფიციური, ასეთი პარტია ეს რესპუბლიკებს არ ეხება. მაგრამ მოიძებნება საქართველოს პარტიები, სადაც ქალის მოძებნა გაგიჭირდებათ. და იმას დაავალებ, რომ შენს 10-ში 3 ქალი ჩასვი, ის არ არის ჯერ მზად ასეთი 3 კვალიფიციური ქალისთვის. ის, ანუ იმ პარტია, ამა თუ იმ პარტიის პრობლემა არის, მაგრამ ეს შეიძლება იყოს შემადგენელი ნაწილი. ხო ან არას მე ჯერ ვერ ვამბობ. ჩვენ შიდა პარტიული დისკუსია კარგახანია გვაქვს. მე განწყობილი ვარ ამ მსჯელობისთვის, პოზიტიურად ვარ განწყობილი შესაძლო გადაწყვეტილებისთვის, მაგრამ ეს არ არის ვთქვათ 1-2 დღის საქმე. ამასაც ჭირდება სერიოზული პოლიტიკური დისკუსია, ჭირდება დისკუსია პარტიებში, დისკუსია პარლამენტში. ყოველ შემთხვევაში რესპუბლიკური პარტია ამით მხოლოდ მოიგებს.